მოთხოვნა არის ერთი და ერთად ერთი რომ ჩატარდეს მომავალი რიგარში არჩევნები ეს ერთი და მე ვფიქრობ რომ ოპოზიცია არ უნდა შევიდეს ეს ჩემი სუბიექტური აზრია რომ არ უნდა შევიდეს პარლამენტში გაყალბებული არჩევნებთან დაკავშირებით სამართლიანი რო არისო ალბათ არც გამოვიდოდამდე ინ ხალხი ეს ახალგაზრდობა თაობა რა ვიცი თქვენ ვერ ხვდებით რომ გააყალბეს ყველანაირად ეს ზედა სოფლებში აგერ სოფლებში 150 ლარებს არიგებდნენ თვითონკაცზე და ისე არის ხმები მე ამ სიტუაციაში ნამდვილად არ გავიდოდი ქუჩაში მაგრამ ყველა თავისუფლებებისთვის დაცა შეუძლია და თვითონ თავიანთი გადასაწყვეტია ვინ როგორ მოიქცეს ისე არეულობა ნამდვილად არ ვეთანხმები გონია რომ დიალოგის გზით უკეთესია გადაწყვეტილებების მიღება ნამდვილად არ გვაწყობს არეულობა მართლები არიან მაგენი რომ ითხოვენ ხელმეორედ პარლამენტის არჩევნებს გააგრძელონ უნდა თანხმობა მაქვს მე მაგათზე მიცემული არა მგონია რომ ასე რომ გააგრძელდა შეიძლება უფრო ვითარება დაიძაბოს და სამოქალაქო რამე ომი დაიწყოს ეგეთი სიტყვით რომ ვთქვაო რამდენად სამართლიანია ესე მათი მოთხოვნა თქვენ როგორ ფიქრობთ რა ვიცი ხელახალ არჩევნებთან დაკავშირებით არა არა მგონია რომ ხელახალი არჩევნები ჩატარდეს ისევ ხელისუფლება ვინც არის ისევ ის უნდა დარჩეს მე იმას ვიტყვი რომ იმ ორივე მხარე უნდა წავიდნენ დათმობაზე რაღაც დათმობაზე რომ რაღაცა გამოვიწვიოთ და ასე არეულობით რა გამოვა უარესობისკენ წავალთ ჩემთვის პარლამენტში უნდა შევიდნენ ოპოზიციები რომლებიც აპროტესტებენ და რა ვიცი არასაჭირო თქვი ამ აქციას ანუ ჩემს არ არის გაყალბებული არჩევნები სამართლიანია დარგებია და არ შეიძლება ის აი სადამდე უნდა ვიცხოვროთ ასე დარგებითა და მამაძაგლობით უნდა გამოსწოდეს ყველაფერი და ვიცხოვროთ როგორც ცივილიზებული სახელმწიფო უნდა გაგრძელდეს აქციები თუ უნდა შევიდეს ოპოზიცია პარლამენტში ამას ეს დასწყვეტყოდი ეხლა იგი მაგას მე ვერ გადავწყვეტ რა თვითონ უფრო იციანა პოლიტიკური ის არის და ვერ ვკრები მაინც და მაინც ჩვენ რა ის აქციები ამ პანდემიის დროს სასურველი არ არის მე ასე ვფიქრობ და და ვიცი რა მათი სურვილზეა დამოკიდებულია. ჩემი აზრით კარგი იქნებოდა შესვლა და ერთი სიტყვით გადაწყვეტა და ასე ჩხუბი და ასე არ არის მიზანში წოდილი ჩემი აზრით. რაც უფრო უშიდობა იქნება ქვეყანაზე უკეთესი იქნება რა. დათმო ყველაფერი და დადგნენ ერთად გვერდი გვერდა მშვიდობა იყოს. გახლა ერთი აზრით ერთი განსაზღვრა არ შეიძლება. ჩვენ გვინდა რომ მშვიდობა იყოს და ასე მივიდეთ მოვიდეთ ვიმსახუროთ ვიმუშაოთ და ოჯახებში პატარ ორი კაპიკი შევიტანოთ.